ტოტალური კონტროლი ფინანსურ ოპერაციებზე 3000 ლარზე მეტის გადარიცხვის შემთხვევაში მოქალაქე სახელმწიფოს მოთხოვნის ქვეშ ხვდება. ხელისუფლება საფინანსო ინსტიტუტებზე კონტროლის მექანიზმებს პოლიტიკური მოტივით ამკაცრებს. ეროვნული ბანკის რეგულირების ქვეშ უკვე ისტრული ფინანსური ორგანიზაციებიც მოექცნენ, რომლებიც ადრე კონტროლს არ ექვემდებარებოდნენ. უკანონო შემოსავლების ლეგალიზების აღკვეთის საბაბით 3000 ლარზე მეტი ღირებულების ოპერაციისას პირის იდენტიფიცირებისა და მისი მონაცემების სპეციალური სამსახურისთვის მიწოდების ვალდებულება კომერციულ ბანკებთან ერთად უკვე მიკროსაფინანსო ორგანიზაციებსა და ვალუტის გადამცველ პუნქტებსაც კი აქვთ. ტოტალური კონტროლის პირობებში პრაქტიკულად იგნორირებული ხდება საბანკო კონფიდენციალურობის გარანტია. პირველი აპრილიდან ამოქმედებული ნორმის თანახმად ნებისმიერი ოპერაცია, რომელიც 3000 ლარს აღემატება პოლიტიკურ ეჭვსიტყვებს და ხელისუფლებას მის შესახებ სრული ინფორმაცია სჭირდება. მონიტორინგს დაქვემდებარებული გარიგებების ამსახველი ელექტრონული ბაზის არარსებობის პირობებში სახელმწიფო აუდიტ სანქციების სრული ძალით არ აუმოქმედებია, თუმცა მოთხოვნის შეუსრულებლობა ავტომატურად უკვე კანონდარღვევად ითვლება. სამიზნედ გამხდარი საფინანსო ორგანიზაციების უმეტესობამ კი ამის შესახებ ჯერ არაფერი იცის. მე არ ვიცი ხო. ჰაბიტუსით, პირადი ნომრით და ამით ვერ გავარკვევ პოლიტიკურად. ესეთ არც მაინტერესებს. და იმის ქონების ან იმ სახსრების წარმომავლობასაც რანაირად უნდა გაარკვიო? როგორ უნდა გავარკვიო? საფათხე ჩემთვის, ისევე როგორც ყველა მოქალაქისთვის, არის პირველ რიგში რა, რომ მისი თანხმობის გარეშე, სასამართლო კონტროლის გარეშე, მისი პერსონალური ინფორმაცია შეიძლება ხელმისაწვდომი გახდეს სხვისთვის. საფინანსო სფეროში კონტროლის გამკაცრებული მექანიზმების ამოქმედება ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს დაკვეთით ეკონომისტ რევა საყევარიშვილის მიერ მომზადებული ანგარიშის მთავარი თემა გახდა. ცვლილებების პოლიტიკური კონტექსტიდან გამომდინარე, მკვლევარი საბანკო სისტემაში პროცესების არასასურველი განვითარების პერსპექტივას ვარაუდობს. ჯერ როდესაც ეს არ არის სრული სიმწოვით ამოქმედებული, ამას ვერ გრძნობ შეიძლება ბევრი, მაგრამ არსებითად ყველა საკლამდებულ გარანტია არსებობს საიმისოთ, რომ საფინანსო ინსტიტუტებს გაცილებით უფრო რთულ, გაცილებით უფრო მკაცრი რეგულირების პირობებში მოუწევს საქმიანობა, ვიდრე მანამდე იყო. თუ საბანკო სექტორი გრადი და სანდო არ იქნა, ძალიან ნაკლებად იქნება მოსალოდნელი, თქვათ, ახალი უცხოური ინვესტიციები. კომერციული ბანკები, რომელთათვის ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მოთხოვნა იანვრიდან მოქმედებს, აცხადებენ, რომ ცვლილებების გამო დისკომფორტს არ გრძნობენ. პოლიტიკურად აქტიური პირების თაობაზე ეს ამის რეკომენდაცია არის ბაზელის კომიტეტისა ფატფის და ესეთი დეფინიცია თითქმის ყველა კანონმდებლობაში ყველა ქვეყნის. ამოქმედებული ცვლილებების ძირითად მიზნებზე მიანიშნებენ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციები. ბანკი ცდილობს, რომ ნებისმიერ საფინანსო ორგანიზაციაზე ჰქონდეს საშუალება ზემოქმედების, მისი დაჯარიმების, მისი გაუქმების, იმიტომ რომ შენ შემოგაქვს რეგულაცია, რომლის დაცვა ბუნებაში შეუძლებელი. დღეს მიღებულ რეკომენდაციებზე სწრაფ რეაგირებას არასამთავრობო ორგანიზაცია იმ სახელისუფლებო უწყებებიდან ელის, რომლებიც მოწვევის მიუხედავად კვლევის შედეგებით არც კი დაინტერესებულა.